აი რა არის ახლა აქ რა ხდება აბა? ეს წარმოიდგინეთ არის მთა. და ერთი კაცი მაღლა, მეორე დაბლა, პირობითად ეს. აი რასაკეთებენ თქვენი ასეთ. აბა. იმან აიტანა და ის იმას ვერ აქვს. ვერ აქვს? ჰო. იოანემ თქვა ესენიო გუნდაობენო და აბა სახეზე დააკვირდით, ერთნაირად გამოიყურებიან? რა განსხვავება? ერთი მოწყენილია, მეორე გახარებული. აი, ერთ-ერთი დიდი წმინდანი არსებობს ბავშვებო. ჩვენ ახლა ამაზე ვსაუბრობთ, ამის განმარტება გვინდა ეგ, მაგიტო არის დახატო. სერაფიმ საროველი ასეთი დიდი რუსი წმინდანი არის და ის ამბობს ასეთ რაღაცას, რომ ჩვენი ცოდნა ამა თუ იმ სათნოების შესახებო, ანუ რო რაღაცა გაიგო, აი სიყვარული ასე უნდა დავუშვათ, მოწყალება ასე უნდა, მოთმინება ასე უნდა, გესმით? ეგ იოლია რო წაიკითხო. ეგო ისეთივე იოლიაო, როგორც რომ თიდან რო ქვა ჩამოიტანო. ხო იოლი იქნება ახლა ამ თიდან რო ქვა რა უნდა ერთხელ კრავ და ჩამოვარდება. იმასაც რა უნდა გადასვლი წიგს და წაიკითხავ ა ვიღაცამ ასეთი მოთმინება გამოიჩინა. მაგრამ შენ რო დაგიდგება მომენტი, რომ თავში ხელს ვიღაცა წამოგარტყავს და შენ რო ფიქრობ, რომ ეს არ მეკუთვნოდა და როგორ წამომარტყესო, იმის მოთმენა ისეთივე ძნელია, როგორც აი ეს ლოდი რო აქედან მაღლა აიტანო. გესმით? ანუ თეორიულად ისეთივე ადვილია რაღაცა რო იცოდე, როგორც ეს ქვა რო ჩამოიტანო ძირს და პრაქტიკულად რო გააკეთო, ისეთივე ძნელია, როგორც ეს ლოდი რო ძირიდან მაღლა აიტან. ახლა ვიღაცა ესე გაგიგონიათ, რომ აი მეორე ადამიანისთვის თავი შესწირა. მაგრამ ახლა ჩვენს დაგვიდგა ისეთი მომენტი, რომ ვიღაცას მაღაზიაში გზავნიან შორს და შენ შეგიძლია მის მაგივრად წახვიდე, მაგრამ ო რაღაცა გეძნელება და მიხვდი, რომ ეგრე იოლი არ არის ამის გაკეთება, გესმის? ეზარება, თამაში გინდა, რაღაცას უყურებ და არ გინდა რომ მოსწყდე და წახვიდე და ამიტომ აი ეს გასაკეთებლად რთულია. ხო და აი ეს ქვებიო არისო ის ჩვენი თეორიული ცოდნა ამ მდელმა უთხრა. ეს მარცვლებიო ლობიოს იგივე დოგვის არისო ჩვენი საქმეო.